ზუგდიდის ციხეს რაც შეეხება, მე თუ სწორად მახსოვს, თქვა და ჩემო კოლეგებმა შეიძლება შეიძლება რომ 2007 წელს წამბის საწინააღმდეგო კომიტეტმა, ევროსაბჭოს კომიტეტმა, CPT-მ თავის რეკომენდაციაში აღნიშნა და არაერთხელ მოითხოვა მას შემდეგაც რომ ეს ციხე უნდა ყოფილიყო დახურული საერთოდ. სახელმწიფოებმაც ასევე რამდენჯერმე მიმართა რეკომენდაციით შესაბამის უწყებებს, რომ ზოგადად ეს ციხე, როგორც ასეთი, არ უნდა არსებობდეს ამ ფორმით და უნდა მოხდარიყო მისი საერთო დახურვა. და მე თუ კარგად მახსოვს, ეს უცხოელებმა კოლეგებმა უწოდეს სიტუაციას, მდგომარეობას ამ ციხეში, როგორც თქვა შეურაცხყოფა ცივილიზაციის. ეს არის მართლაც რაღაც წარსული წინა საუკუნეების გადმონაშთი. საუბარი ერთად იმ პირობებზე, რომელიც არის ამ ციხეში და მე გეთანხმებით, რომ ეს არის ის საკითხი, რომელიც ძალიან მალე დადგება და ჩვენ ასევე ვაგრძელებთ მუშაობას იმართულებით, რომ ის რეკომენდაცია, რომელიც მომზადდა CPT-ს მხრიდან, იგივე ჩვენი ოფისის მხრიდან შესრულდეს, რაც შეიძლება მალე. მესმის, რომ ეს შეუძლებელია ამ პრობლემის მოგვარება ძალიან მალე, რაც სჭირდება გარკვეული დრო, მაგრამ მეორე მხრივ ის პერიმპერობებში ყოფნა, რაშიც იმყოფებოდნენ ამდენი ადამიანები, რეალურად არის მართლაც არა ადამიანური მოპყრობა. საბედნიეროდ მე როგორც ვთქვი არის განთავისუფლებული უკვე ბევრი პატიმარი შესაბამისად რომ გაცილებით უფრო პირობები შეიძლება ეწყოს იგივეა, მაგრამ გადატვირთულობის თვალსაზრისით შედარებით ნაკლები პრობლემაა ამ ხრივ, იგივე ამ პოლიტიკის ცვლილებას მოყვა გარკვეული შედეგი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს არ არის ყველაფერი და საჭირო არის ასე ვთქვათ გაგზავნეს მუშაობა იქტება რომ ეს ციხე საერთოდ ასე ვთქვათ დაიხუროს. რამდენიმე დღის წინ განაცხადა სამეგრელოს ზემოსვანეთის მთავარმა საოლქო პროკურორმა, რომ ზუგდიდის ციხეში ცხდებოდა ის ფაქტები, თითქმის ყველაფერი, რაც თბილისის საშიშო ხსრულების დაწესებულებაში. მაინტერესებს თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? ჩვენ იგივე ინფორმაცია გვაქვს, რაც რეალურად გავრცელდა მედიის საშუალებებით. რეალურად მას შემდეგ რაც გვექნება უფრო დეტალური ინფორმაცია, მოიპოვებთ კონკრეტულ მასალებს, ამის შემდეგ გვექნება შესაძლებლობა გავაკეთოთ უფრო კონკრეტული განცხადება.